ბატონო მინისტრებო, მინისტრის მოადგილე, ბატონო არისო, Monsieur le maire, ძვირფასო თანამემამულე. საფრანგეთში მყოფ ქართული სტოლვილთა სათვისტომო სახელით ულოცავ არა მარტო მთელ ერს და მთელ ქართველობას ხევანდელი გადაცემა. მართალია აგრეთვე გილოცავ ამ გადაცემას და უნდა ითქვას, რომ ქართველი ერი ელოდებოდა 25 წელია ამ გადაცემას, როგორც ჩვენც ველოდებოდით 25 წელი ამ გადაცემას. ეს არ არის მარტო გადაცემა უძრავი ქონების, ეს არის გადაცემა თლიანი, დიადი სიმბოლის საქართველოს. ლევილის მამულის სახელწოდება არის პირველი რესპუბლიკის ისტორიული და კულტურული ქართულ-ფრანგული მემორიალური ცენტრი. მემორიალური ცენტრში რაღაცა აკლია ჩემს აზრით. დაგვავიწყდა ჩვენ, რომ ამ მამულში და გვერდით სასაფლაოზე არიან მისვენებული დიდი მოღვაწეები, დიდი პოლიტიკოსები, დიდი ეროვნული გმირები, რომელმაც გააკეთეს საქართველოს დამოუკიდებლობა. 70 წლის განმავლობაში ამაზე ფიქრობდნენ და ამისთვის გარდაიცვალნენ. და ძალიან მიგვირს, რომ დასახელებაში და შიგნით შინაარსში არ არის ერთი სიტყვა ამაზე. არ არის შეტანილი იმაში, ჩვენი განძი ესეც არის. მარტო პირველი რესპუბლიკა კი არა, 70 წლის განმავლობაში ვინც იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. არ ჩერდება 3 წლის შემდეგ. განაგრძეს 70 წლის მანძილზე. სათვისტომო არის მართალია ცოტა მერე მოვიდა, ჯერ მერი და ივიწყებენ, რომ ჩვენ ვართ მემკვიდრე ამ ბრძოლის და რაც შეიძლება დღევანდელ დღესაც ვაგრძელებთ ამ ბრძოლას. ჩვენთვის არის ეს მდგომარეობა მიუღებელი. ეს ჩემს აზრით არის პოლიტიკური შეცდომა და ეს არის ისტორიული დანაშაული, რომ არ არის ნახსენი აქ-ერთი მათგანი პიროვნება. თვით პროექტი გაკეთდა ძალიან საიდუმლოების ქვეშ. ორი პარტნერი იყო და არის ჯერ ერთი მთავრობა და მეორე მხრივ ეგრეთ წოდებული მფლობელები. და მათ შორის ყველაფერი გაკეთდა სიჩუმეში და ყველაფერი არის გასაიდუმლოებელი აქტი და პროექტი. ოფიციალური პირის გამოცხადებით კომისია 10 ჯერ შეიკრიბა, მაგრამ ჩვენ არ მიგივიათ არანაირი ოქმი და მგონი არ არის ეს ოქმები ცნობილი. დღეს გავიგეთ შორიდან რა იურიდიულ პირობებში, მაგრამ არ ვიცით მთლიანად არის ყველაფერი მოთავსებული ამ იურიდიულ პირობებში გარემო ესა იურიდიული გადაცემის. რას ნიშნავს შევამჩნიე, რომ ჩვენი ისა ლევილის მერი ძალიან კმაყოფილი არის, მაგრამ რას ნიშნავს ჩვენთვის ქართულ-ფრანგული კულტურული ცენტრი. რა შედის ამაში? და თვით შინაარსი არის ძალიან ღარიბი და ამაზეც გვექნება ალბათ საუბარი. მინდა შეგახსენოთ, რომ ეს პროექტი მომდენო არის სხვა პროექტის, რომელიც 5 წლის წინ იყო სათვისტომოს მიერ განხორციელებული და ნაწილობრივად არის, ნაწილობრივად მარტო ამ პროექტში. უფრო თანასწორი იყო, ესე იგი არ ავიწყდებოდა არც პირველი რესპუბლიკა და არც სხვა გმირები, ქართული გმირები. კიდე რამოდენიმე შეკითხვა არის, რა იქნება ამ კერის მომავალი, რა იქნება ამ ადგილის მომავალი.
ომი ვინ იყო იმ დროს საქართველოს გვერდით? არ მახსოვს, რომ ეგრეთ წოდებული მფლობელები იყვნენ საქართველოს გვერდით. რა არის დღევანდელ დღეს მათი აზრი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მათი ფიქრი, მათი წუხრი. საჭიროა რომ ეს სიმბოლო დარჩეს და ქართულ ერის კეთილდღეობისთვის. En deux mots, en français, au nom de l'association géorgienne en France, qui est le représentant depuis 1922 de l'immigration politique géorgienne, je tiens à féliciter la nation géorgienne, le peuple géorgien, de cette transmission qu'elle attendait depuis près de 25 ans. Il ne s'agit pas simplement de la transmission d'un bien immobilier, mais il s'agit d'un bien qui a une énorme valeur symbolique. Sur la dénomination de centre mémoriel historique et culturel franco-géorgien de la Première République, on ne peut que s'étonner que dans le caractère mémoriel, une partie de la mémoire manque. La mémoire qui est celle de l'ensemble de l'émigration politique qui repose à 2 pas d'ici dans le cimetière, ceux qui ont les parlementaires, les leaders politiques, les écrivains, les journalistes qui ont passé 70 ans de leur vie à poursuivre et à combattre pour une seule idée, celle de l'indépendance de la Géorgie. Ces gens-là, aujourd'hui, dans l'acte qui vient de signer et dans la dénomination qui en est donnée, sont totalement oubliés. C'est irrecevable, c'est une erreur politique, c'est une faute historique. Il y a eu évidemment des pourparlers entre 2 parties, le gouvernement géorgien et les héritiers, je mets entre guillemets les héritiers, sur le devenir du bien et sur le contenu du bien dans un secret absolu. Dans un secret absolu. La commission a siégé 10 fois, sans compte-rendu. C'est sans doute la démocratie et la transparence. Rien sur la forme juridique jusqu'à aujourd'hui. Rien sur le devenir franco-géorgien de ce bien. Aucun plan publié et un contenu qui, pour le moins, laisse à désirer. Je rappelle simplement qu'un projet a été rédigé il y a déjà 5 ans, qui n'a rien coûté à l'État géorgien, puisqu'il a été fait par l'émigration. Et ce projet-là, qui a largement été diffusé, faisait une part équitable entre, d'un côté, la Première République et de l'autre côté, l'émigration politique géorgienne. J'aimerais me persuader que cette transmission échappera à tous les intérêts partisans, échappera aux intérêts politiques, et j'aimerais enfin faire un certain nombre de demandes au nom de l'association. 1. Que la totalité de l'émigration politique, à la fois dans l'intitulé et à la fois dans le contenu, soit réintégrée dans l'acte. 2. Que les documents qui ont été échangés, les comptes rendus des différentes réunions, soient rendus publics. 3. Qu'on puisse ouvrir des discussions et des négociations sur l'avenir et l'âme de ce bien. Pour que ce symbole représente la totalité de l'émigration géorgienne, y inclut l'émigration politique, qui a combattu dans le passé, et pour qu'elle devienne une arme pour la Géorgie de demain, il est indispensable de penser non seulement au passé, mais également à ce que sera l'avenir de ce bien. Vive la Géorgie!